ევროინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის განცხადებით ძალიან მნიშვნელოვანი, გამამხნევებელი და დამაიმედებელი განცხადებები მოისმინეს ანგელა მერკელისგან. დავით ბაქრაძის შეფასებით ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველომ შეასრულა ვალდებულებები და გერმანიამ ხარს უჭერს საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას. დავით ბაქრაძის თქმით, დადასტურდა, რომ შეჩერების მექანიზმის ამოქმედება დაკავშირებულია მიგრაციულ პროცესებთან. ხაზგასმით აღინიშნა, რომ საქართველომ, რა თქმა უნდა, შეასრულა ყველა წინაპირობა, რომელიც საჭირო იყო ვიზა ლიბერალიზაციის პროცესისთვის. მეორე აღინიშნა ის, რომ გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკა სრულად უჭერს მხარს ამ პროცესს და არანაირი შეფერხება გერმანიის მხრიდან ამ პროცესს არ ექნება. ჩვენ მივიღეთ დამაიმედებელი გზავნილი, რომ ევროპარლამენტის ფარგლებშიც გერმანია გააგრძელებს და მხარს დაუჭერს დროულად საკითხის გადაწყვეტას.